ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ბატონი გიორგი ოთხმეზური გვეწვია სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, აბოლოს მოგესალმებით. მოგახსენეთ მოგზაურობისთვის. მოგესალმებით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის და მიესალმებით თქვენს მაყურებელს და მსმენელს. გილოცავთ დღევანდელ დღეს. ლაქებობის დღესასწაულს გილოცავთ. თქვენც ასე. ბატონო გიორგი, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ცხინვალის რეგიონის ეს ერთგვარი ისტორიული მიმოხილვა უნდა გავაკეთოთ დღეს ამ სტუდიაში. მე პირველ რიგში მინდა დავიწყოთ საუბარი გეოგრაფიული მდებარეობის აღწერით. აი ამ ეპოქაშიც რატომ გვიწევს დღემდე ჩვენ მტკიცება, რომ ცხინვალის რეგიონი ეს ისტორიულად არის საქართველოს ტერიტორია? ხო, ერთი ძალიან მართალი ბრძანდებით, როდესაც ახსენებთ ცხინვალის რეგიონს. ეს არ არის არც სამაჩაბლო, იმიტომ რომ მაჩაბლები იყვნენ, ნუ ხო, რიგითი თავადები იმ ტერიტორიაზე, თქვათ, ტერიტორიაზე მამულები ჰქონდათ, თქვათ, ფავლენიშვილებს, ფალავანდიშვილებს, ამირეჯიბებს ასე შემდეგ. სხვა გვარის წარმომადგენლებსაც, მაგრამ ერთისთავო დაახლოებით 30% მოიცავდა ამ დღევანდელი თვითგამოცხადებული სამხრეთ ოსეთის ავტონომიის, სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკის. Ну, ха, амитом, ха, самхретосет იყო საერთოდ ნონსენსია, რა. ნონსენსია, ну, ха, ეს დამკვიდრდა ეს ტერმინი 19 საუკუნის 30-იან წლებში ჩნდება პირველად თბილისის ვედომოსი გამოდიოდა ესეთი გაზეთი და ამ გაზეთში არის ხსენება პირველად. აჰა. 1930 წელს. და მაშინაც როგორც ტერმინი და არა როგორც ადმინისტრაციული ერთეული. მერე სადამ ეფის რუსეთმა აქ ადმინისტრაციული ოსური ადმინისტრაციული ერთეული შექმნა. ახლა ეს როგორი ამბავი, ესეთ აი როგორც ვთქვათ მონღოლებმა, როდესაც ოსები აი იგივე ვთქვათ მე-13 საუკუნეში დავით მე-7-ის ლაშა გიორგის ძის დროს ჩამოასახლეს აქ. დავით მარდაუშო ისინი არ შემოუშვა საქართველოსში, წავედენ და ახლა მონღოლები ბატონობდნენ მაშინ და დაასახლეს დმანისში და ჟინვალში. მერე წამოვიდნენ და შიდა ქართლი დაიკავეს და სხვადასხვა ახლა ესეც მინდა აღნიშნო აქ ოსები თავისი საქართველოსში დასახლების ისტორიას აქედან იწყებენ. და ესეც ტყუილია, იმიტომ რომ მერე წერს გარკვეული ჟამთა აღწერელი და ქართულ წყაროებში რომ მეფეთა შორის ბრწყინვალემან გიორგი განასხნა და აღფხურნა, სამი წელი დაჭირდა იმისთვის, რომ გორიდანაც გაეყარა, ისიც მონღოლების მეშვეობით დაიკავა და შიდა ქართლიდან განასხნა და აღფხურნა, იმას ნიშნავს, რომ მოუკვეთა საერთოდ ფეხი და მერე ჩრდილოეთ კავკასიაში ლაშქრა და იქ დაამარცხა უკვე ოსებიც და სხვა მთიულებიც, ჩრდილოკავკასიელი და დაამაგრა ჩვენი ჩრდილოეთის საზღვრები. აი რა ისტორიულ პარალელს ავლებთ თქვენ ბატონო გიორგი, რატომ გაიხსენეთ ეს? იმიტომ გავიხსენე, რომ ასევე აი იგივე ტენდენციურად რო ჩაითვალოს თქვა ქართველების ცნობები არა. აი ბროკჰაუზის და ეფრონის ენციკლოპედია არის ძალიან სოლიდური გამოცემა, თერმას სოფლიო მასშტაბით ძალიან მაღალი დონის ენციკლოპედია. სერიას პირდაპირ რომ 1860 წლებში საქართველოსში ოსების რაოდენობა 19000-დან 52000-მდე გაიზარდა. ნუ ისე თქვა მინდა ამით რომ არ არსებობს ასეთი ბუნებრივი მატება. მით უმეტეს ის რაც მოხდა 1922 წელს, როდესაც გამოცხადდა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი საქართველოს ტერიტორიაზე, რა. 613 ოსი ცხოვრობდა მაშინ ცხინვალში. აქაც ხელოვნურად მოხდა ჩამოსახლება, იმიტომ რომ 1886 წლის აღწერით ცხინვალში არც ერთი ოსი არ ცხოვრობს. არც ერთი. და 1922 წელს 613-ია, რომ ვერ გამრავლდებოდა ხო თუ არც ერთი ხარ ხო? შესაბამისად ორი მაინც უნდა ყოფილიყვნენ ერთი გალი ერთი მინიმუმ. ხო, მინიმუმ და აი ეს 613-დან 22 წლიდან 99 წლამდე 31000 აჭარბები და უკვე მათი რაოდენობა. ასე იგი არა ხელოვნური მატება ფაქტია და არა ბუნებრივი. და რატო? იმიტომ რომ ეს იყო მათი აი როგორც მონღოლებისთვის ის 22 ურდო იყო. ორი არა, ერთი იყო უფრო სწორად ორად გაყოფილი. ის იყო, ვთქვათ, მათი სამხედრო რაზმი და დასაყრდენი, ესეც იყო რუსების დასაყრდენი. და ამას რუსი ისტორიკოსების წერენ, სხვადასხვაში დუბროვინი არის 19 საუკუნის ცნობილი ისტორიკოსი, ის წერს აი ეს ამბობს, რომ შტო პავლიაც ნასტარაპცივი გრუზინსკი ხპრავიტელი. ასე. ამ მიზნით ხდებოდა ჩამოსახლება, ანუ დემოგრაფიული სიტუაციის ექსპანსია არის არა მარტო თქვა ეკონომიკური, პოლიტიკური, კულტურული არის, დაასაბეთ დემოგრაფიული ექსპანსიაც არა. ყველაფერი კეთდებოდა იმისთვის, რომ ქართველების რაოდენობა შემცირებულიყო საქართველოსში და ხო გაზრდილიყო არა ქართველების. უფრო ადვილია მე მარტივია მართვა, აღარც ეროვნული, აღარც ხანარი ინტერესი. როგორ იყო ეს სად იყო ჩაფიქრებული ხო? კი, რა თქმა უნდა, იმ თავითვე იყო ჩაფიქრებული. ეს ყოველთვის ასეა, ყველა იმპერია ესე იქცევა, ყველა იმპერია ასე აკეთებს.
თუმცა ბატონო გიორგი, მე ვერ დავაკონკრეტებ ახლა რომ არ შევწდე, მაგრამ მახსოვს ამოვიკითხე ერთ-ერთი თვითონ ოსი ისტორიკოსის აზრი, რომელიც ძანებს თუ სად გადის ოსეთსა და საქართველოს შორის საზღვარი. ეს ოსი ისტორიკოსი გახლავთ ალბათ აბაევს გულისხმო თქვენ? დიახ, დიახ. ვასილი აბაევი, ეს არის, ნუ როგორ გითხრათ, ახლა ჩოროქოს თქვათ ივანე ჯავახიშვილი ნიკოლაი. აი ამ დონის ისტორიკოსი არა? აი ესენ სულ ყველანი რო ავიღოთ ერთად რა, არნო ჯიქობავა და ენათმეცნიერები და აკაკის ჩაინძე თქვათ. საინტერესო განათლებაც ადა აქვს მიღებული? თუ არ ცდები? არა, რუსეთში მუშაობდა ბოლოს და ახლა თავიდან სად მიიღო განათლება არ ვიცი. დოქტორი იყო, აღმოსავლეთოდნე იყო, ძალიან მაგალი დონის ისტორიკოსი იყო საბევი და სხვადასხვაშორის თვითონ ოსები უჭირთ ძალიან საერთოდ მის საწინააღმდეგოდ რამის თქმა. მე რაღაცა ისეთ კონფერენციებზე როცა ვიყავ სხვადასხვაშორის 2007-ში იყო ეს ვლადიკავკაზში. და იქ როდესაც აბაევის სახელი ვახსენეთ, აბაევის ციტატა მოიყვანე, სამარისებული სიჩუმე ჩამოვარდა დარბაზში და ხო, ხო, ნუ როგორც ჩვენთვის ივანე ჯავახიშვილი. ხო, იმის საწინააღმდეგოდ რა, აი ეს ვასილი აბაევი წერს სხვადასხვაშორის ჯერ ერთი 1957 წელს აქვს ერთი ნაშრომი გამოცემული და იქ წერს რომ ქსნის ხეობაში ჩვენ ოსები ჩამოსახდით თუ არც ისე დიდი ხანია 200 წელი იქნებაო. ანუ იქ მე-14 საუკუნე ხო ხო ნუ მე-17 საუკუნეს ეს ზღვარს და აი სწორედ კონფლიქტი როდესაც იყო უკვე დაწყებული 1992 წელს რუსულ პრესაში გამოქვეყნდა მისი წერილი და აი ესეთი ისაა რომ ბუნებრივი საზღვარი ქართველებსა და საქართველოსა და ოსეთს შორის ეს არის კავკასიონის ქედი და ნებისმიერი მცდელობა ამ საზღვრის მოშლისა გამოიწვევს პერმანენტულ კონფლიქტს ქართველებსა და ოსებს შორის და ქართველებსა და რუსებს შორის. და ვისაც არ უნდა ეს კონფლიქტი, მან უნდა აღიაროს ეს საზღვარი. და ამასაც ერთს რომ არც ერთი ქართული ხელისუფლება ამ საზღვრის მოშლას არ დათანხმდება და მართალიც იქნება, იმიტომ რომ ეს არის ისკონა, ანუ ძირძველი ქართული ტერიტორია და ისტორიული ქართული ტერიტორია. ბატონ გიორგი, ალბათ ამ კონფლიქტში როგორ დავარქვათ არც ვიცი ხო? გამოსაყოფია ყველაზე მეტად სწორედ აი ეს ვერაგული ჩანაფიქრი, რაც ასე ბჭყალებში გამოსწორდა ხოლმე იმ ავტონომიის შექმნა, ავტონომიის შექმნა. აი რეალურად ხო ამ ძალის მართვის გარეშე მათ არ შეუძლიათ არაფერი ხო? ანუ ჩვენ შორის ეს ხო მართლა თავსმოხოვილი კონფლიქტია. კი ბატონო, ეს რო თავსმოხოვილი კონფლიქტია ძალიან კარგად ჩანს ისტორიიდანაც. ქართველებსა და ოსებს შორის არაზროს არ ყოფილა კონფლიქტი, კონფლიქტები იყო 1918 წლებში, როდესაც. თუმცა არა ამ მიზნით, თუ მაგმიზნით, მაშინ შეიქმნა სამხრეთ ოსეთის რევოლუციური საბჭო. ოსეთის საქეზებით მაშინაც. მაშინაც რა თქმა უნდა, სამხრეთ ოსეთის საბჭო რევოლუციური კომიტეტი შეიქმნა, სამი აჯანყება მოაწყვეს, რუსები ცდილობდნენ ხარდაჭერას მაშინ. და ჩვენმა საგარეო საქმეთა მინისტრმა იმათ საგარეო საქმეთა სახალხო კომისარი ერქვა მაშინ ჩიჩერინი იყო იმან ნოტა გამოაგზავნა რომ მან თქვენ რაღაცა ამ ოსებს ჩაგრავთ და მან გაუგზავნა რომ ეს არის საქართველოს ტერიტორია თქვენ არავინ გეკითხებათ აქ საქმეებში ჩარევას ეს იყო 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულების შემდეგ უკვე როდესაც რუსეთმა ცნო საქართველოს საზღვრები ჩვენ შორის საზღვარი გავლებულია და ეს საქართველო ხო ეხლა აი ამ 18-20 წლებში იყო, ნუ 21 წლის დასაწყისში უკვე გაუქმდა რა 25 ფევრს ანექსია მოხდა ჩვენი. და შემდეგი ეტაპი კონფლიქტისა ქართველებსა და რუსებს შორის არის აი ეს 80-იანი 9-90-იანი წლებისა რა. ხო, აი პირდაპირ სახეზია რა, როდესაც საქართველოს დააყენა საკითხი იმის რომ უნდა ჩამოყალიბდეს როგორც დამოუკიდებელი და შეიქმნა მაშინ საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკა და 80 იმ დროისთვის გამოცხადა და მოუკიდებლობა არა და მისრაფება იყო ჯერ მაქამდე და მე ჩვენთვის მნიშვნელოვანი პროცესების დამოუკიდებლობა ზუსტად და რუსეთის იურისდიქციიდან გამოსვლა აი ესეთი თქვა მართლობის თვალსაზრისით არა მაშინ იწყება კონფლიქტი ეს იყო შენელებული მოქმედების ნაღმები აი ესეთი ავტონომიები არის შენელებული მოქმედების ნაღმი ყველა ტერიტორიაზე საერთოდ ძალიან ნადვილია ესეთ აი ეროვნულ ნიადაგზე კონფლიქტის ჩამოგდება ხო
აქეთან ხრიდან თქვა დორკაც მოკლა, იქიდან სამზა დამთავრებულია, გაღურებულია უკვე კონფლიქტი. მით უმეტეს ყოველთვის გამოჩდება ისეთი, ვისაც მომუნდება იმ რაღაცა პატარა ტერიტორიის მართვა, იქ უფროსობა და ასე შემდეგ. ეთნო კონფლიქტად მოიაზრებენ ხშირად, მაგრამ მე დამეთანხმები თავად ბატონ გიორგი, რომ ეს არის არასწორი, მცდარი აზრი და შეცდომა პირდაპირ შეიძლება დავარქვათ, ხო? ეს ეთნო კონფლიქტის სახე აქ მიცემული ამას, ხო? ვითომ რა, მაგრამ ხო ვიცით რეალურად რა რაც არის? რეალურად რა თქმა უნდა, ეს არის იმპერიიდან თავისუფლებული კონფლიქტი. ახლა ისეთ რაში ეს საქმე, აი 90-იანი წლების მერეც, ხო, ახლა იმ იგივე 21 ხო გეუბნებით 21 წლიდან მოყოლებული 90 წლამდე არავითარი კონფლიქტი არ ყოფილა. ამ ხელა შერეული ქორწინებები პროცენტი ასეთი მაღალი მსოფლიოში არსად არ არსებობს. მე 80-იანი წლების მეორე ნახევარში ექსპედიციაში დავდიოდი, მათ ყველა რაიონი მაქვს მოვლილიეს, 4-ვე რაიონი და 2001 წელსაც ვიყავი მე ჩასული ცხინვალში. და როგორი იყო გარემო და აი თვითონ მაცხოვრებლების თანაცხოვრებლად თავდაცვა. იმ 80-იანი წლებში არავითარი ნიშანწყალი კონფლიქტისა არ იყო. თვითონ ოსები მეუნებოდნენ, რომ არ არსებობს ქართველებსა და ქართული ოჯახი, რომ სიძიან რძალი ოსი არ ყავდეთ და ოსური ოჯახი, რომ სიძიან რძალი ქართველი არ ყავდეთ. შეიძლება ერთმანეთს ხوار დავერევით. აი ესეთი განწყობა იყო, უკვე დაწყებული იყო არა ეს რყევები საბჭოთა კავშირში. ახლა როდესაც ვიყავი 2001 წელს, უკვე ეს 90-იანი წლების ომის ტკივილი გადასული იყო, უკვე გადახარშული იყო. ფაქტიურად წაშლილი იყო საზღვარი. ახლა თუ გახსოვთ, მაშინ ავტობუსები ცხინვალში დადიოდა, იმაში რაჭაში დადიოდა ცხინვალის გავლით. ეს ტოვილები დაბრუნებულები იყვნენ უკვე. მე ვიყავი მაშინ მოგათა ცხინვალში შევედით, გავჩერდით და ეს ფირები ვიყიდეთ. ქართულად დაგველაპარაკდა, მამამისის ქართული. ვერც გაარჩევდი იქ მინ ქართველია და ვინოსი. ქართული ფული გამოგვართვეს, ქართულად დაგველაპარაკდნენ. მე თირში ავედით ეს მაჩაბლების რეზიდენცია თირში. ოსი ქალი გამოვიდა სახლიდან და მიყვა იქ და ყენდა და ბილიკი განახა ეკლესიასთან როგორ მოსულიყავით. თიღვაში ჩამოვედით იქ თიღვაში. დავით აღმაშენებლის ასულის თამარის აღმაშენებელი ეკლესია არის. და იქ კვირა დღე იყო ქართველები, ოსები, დიდები, პატარები ერთად ისხდნენ იქ და ერთად. ანუ აბსოლუტურად არიცნობა და ასული იყო კონფლიქტის კვალი. თან ყველაზე უფრო აი იმედი. იმედი რამაც გამიჩინა ყველაზე უფრო ესეთ აი კონფლიქტის რო უკვე დავინახე რომ დამთავრებული იყო კონფლიქტი, რომ თვითონ ოსებში არისო ქართველების მიმართ გაღიზიანება, ეს არ ამარტო თქვა აი ჩვენ რო ჩავედით და იმ მომენტში. უზარმაზარი ის იყო რა ქვია იმას, ტრაფარეტი ქართული ასოებით, ავტოტექ მომსახურება არ მუშაობდა მართალია. მეორეგან პური ეწერა, მაგრამ იგი ეს ქართული წარწერები არ ჩამოგლიჯეს გამიგეთ იმ 90-იანი წლების ომის დროსაც კი. ანუ ისინიც კარგად ხედავდნენ რა რაში იყო საქმე. ისინი დღემდე კარგად ხედავენ და იციან, რომ ეს ჩვენ შორის კონფლიქტი, ეს არის ხელოვნური და ეს არის ერთადერთი მას აქვს ერთადერთი მიზეზი, ეს არის დიდი იმპერია ისეთი როგორც რუსეთი. ეხლა რა შეეხება ამ ტერიტორიას რა, ეხლა ეს ეკლესიები ვახსენე. მოფენილი არის იქაურობა ქართული ხუროთმოძღვრული ძეგლები. კი, ეს ბოლოს ეს აი ქართულია რა, ის ხუროთმოძღვრული ძეგლებია რა, კოშკებიც კი აი ჩრდილოეთ კავკასიაში აშენებული კოშკებისაგან განსხვავდება თავისი აშენებლობის სტილი და ხასიათი ქართული. ეს ქართული ხუროთმოძღვრული ძეგლები არის ზედ არის უამრავი ქართული წარწერა. ვანდალური ფაქტები თუ შეგხვდებით? აი ბოლოს თირის მონასტრის მაგალითით შეიძლება გავაცხადოთ. აი თქვათ აფხაზეთის ტერიტორიაზე ჩვენ ვიცით რომ საუბედუროთ ბოლო დროსაც კი როგორი საოცრებები და გაუგონარი რაღაცები მოხდა. ამ შემთხვევაში როგორ არის აი ცხინვალის რეგიონში? რა ვიცი, ახლა ვერ გეტყვით. მე რო ვიყავი მაშინ. იმ დროს კი ის იქ იყო ეს ნიქოსშიც ვიყავი მაშინ და ეს წარწერები თავის ადგილას იყო და ეკლესიები თავის ადგილას იდგა თავისი წარწერები. აი სულ რაღაც ერთი კვირის წინ თირში მოხდა ეს საშენელი ფაქტი რომ ფრესკები გადაიღება თირის მონასტერში. თირსმამათა მონასტერში ნაწილობრივ. და რა რაშია ეს საქმე ხო მაგალითად აი იმ პერიოდში იყო კიდე ახლა თან ერთი რაღაც არის ისეთ სამხრეთ ოსეთი ეს ტერმინი რო ახსენეთ. 90-იან წლებში ეს ტერმინი საერთაშორისო ურთიერთობებიდან ამოიღეს საერთოდ. ლექსიკონიდან ამოვიდა. აღარ ამოვდნენ ცხინვალის რეგიონს ახსენებდნენ და ნუ წინა ხელისუფლებამ გადაატრიალა საერთოდ ყველაფერი რა. უკვე დააყენა საერთოდ ყველაფერი ეს ტერმინი სადგა. მე ისეთ ქართულ ისტორიულ წიგნში სხვადასხვა ბატონ გიორგი. რა. სამხრეთ ოსეთი. ну ახლა შეიძლება როგორც ავტონომიური ოლქი მერე ან ასეთი იმით იყოს მითითება ფორმულირება იყო როგორც სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი და ესეთი ადმინისტრაციული ერთეული იყო
საერთოდ აი ხო თქვენ დასვით კითხვა თავიდან რომ როდემდე უნდა ვამტკიცოთ რა ჩვენ რომ ეს ჩვენი ტერიტორია აკაკი შანიძეს აქვს ძალიან კარგად ნათქვამი იმისი პეტრიწონის მონასტრის ტიპიკონთან დაკავშირებით როდესაც განიხილავს ახლა ხო ნუ გვედავებიან ჩვენი მეზობლები რომ ეს გრიგო მაკურიანიძე სომხი იყო და ეს ტიპიკონის სომხურია მაგრამ აკაკი შანიძეს უწერია კარგად რომ ეს აი რაც ჩამოყალიბებული აქ უკვე ყველაფერი ბოლოს უწერია ეხლა რაც გინდა თქვი და დაწერე ქაღალდი ყველაფერს აიტანსო აი სწორედ ამ ატანაზე მინდა კითხოთ ბატონ გიორგი დასასრულისკენ მიდის თითქმის უკვე ჩვენი დრო ისტორია ყალბდება ბოლო დროს აი დაუგონრად ხო ბევრ სტუმართან გვისაუბრია რაცაც ვეხებით იგივე აფხაზეთის იგივე ცხინვალის რეგიონის მტკივნეულ საკითხებს. რა ხდება თქვა ამ კუთხით ცხინვალის რეგიონთან მიმართებით? Ну ცხინვალის რეგიონთან მიმართებით ენაზე დაწერა თანამედროვე ისტორიას. ცხინვალის რეგიონთან დაკავშირებით უნდათ გამოაცხადონ რომ ეს არის ესე გაი ერთი გაყალბება ის რომ თითქოს მე-14-მე-15 საუკუნეებიდან აქ ცხოვრობენ ოსები და ეს მათ ტერიტორია იყო. იყო ახლა კოკოითმა ვიღაცებზე დაღმები თქვა გამოაცხადა რომ მაშინ რომ 1774 წელს როდესაც დაიდო ქუჩუკა კაინარჯის ზავი აი ამ ზავით სამხრეთ ოსეთი შევიდა ის რუსეთის შემადგენლობაში იმ ქუჩუკა კაინარჯის ზავი როდესაც დაიდო ახლა სამხრეთ ოსეთი მაშინ ჯერ ერთი ბუნებაში არ არსებობდა როგორც ასეთი ადმინისტრაციული ან პოლიტიკური ერთეული და იმ ქუჩუკა ენერგიის ზავში ჩრდილოეთ ოსეთზეც არ არის ლაპარაკი. ჩრდილოეთ ოსეთიც არ არის ნახსენები. იქ არის საუბარი ყაბარდოზე და ყაბარდოს შემოადგენლობაში შედიოდა ჩრდილოეთ ოსეთი. ახლა ამის დამტკიცება ისიც რატო არ არსებობს თუნდაც, იმიტომ რომ ჩვენი კი არა მარტო ქართველების, თვითონ რუსების გაკეთებული რუკები არის, ევროპელების გაკეთებული რუკები არის. 1793 წლის გიორგიევსკის ტრაქტატის მიხედვით არა ეს ტერიტორია საქართველოა. და არავითარ ოსეთზე ლაპარაკი არ არის. პოლკოვნიკი ბურნაშოვი იყო იმ დროს აქ და 94 წელს მან რუკა გააკეთა. რუსი პოლკოვნიკია უნდა ეს მერე და იმ რუკაზეც არის ჩრდილოეთ ოსეთი და არის იქით. ჩრდილოეთ კავკასიაში. და არ ჩრდილოეთი არ ქვია საერთოდ, ოსეთი ქვია უბრალოდ რა, იმ დროს სხვა ოსეთი არ არსებობდა და ოსეთი ქვია და არის ჩრდილოეთ კავკასიაში და ასია ევროპელების რუკაზეც ჟოზეფ ნიკოლა დელილის დევიტის რუკა არის და ხო გეონები თვითონ რუსების მე არქეოგრაფიული კომისიის აღწერები არის შიდა ქართლი ქვია თვითონ რუსულ რა თქმა უნდა ეს არის შიდა ქართლი და ეს არის ისტორიული შიდა ქართლი და ძალიან დიდი ისტორიული უსამართლობა ის რომ ეს ტერიტორია ხო ჩვენი იურისდიქციის ქვეშ არის ბატონ გიორგი კი სამიოდე წოთი გრჩება ძალიან სწორად რომ დაგვრჩა ბატონ გიორგი აი გაყალბებულ ისტორიაზე დასვა შეკითხვა გიორგიმ და მე მაქვს ინფორმაცია იმის შესახებაც რომ ვთქვათ ცხინვალის რეგიონში აქტიურად იწერება, აი მუშაობს აქტიურად ეს რუსული პროპაგანდისტული მანქანა და აქტიურად იწერება გაყალბებული, აი ოსეთის ისტორია, ცალკე აღებული, სადაც თუნდაც ის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, რომლებიც ჩვენ ვახსენეთ, შესულია უკვე არა როგორც ქართული. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენის მხრიდან, ჩვენ დავულპირისპიროთ რეალური ისტორია, რაში მდგომარეობს ჩვენი ისტორიკოსები, რომ აქტიურად მუშაობდნენ ამ საკითხზე. გომ ეს ციგნები ითარგმნოს რა თქმა უნდა სხვადასხვა ენაზე და საერთაშორისო საზოგადოების ყურამდე მივიდეს რეალურად რა ხდება და რა შეასახა. აი ხა უნდა წამომეღო ეს ციგნი, ნამდვილად დიდი ხანი არ არის გამოვიდა. ასე ციგნი ვ გრუზიი. ესე ქვია და ეს არის რუსულად სწორედ დაწერილი და სპეციალურად დაიწერა რუსულად იმისთვის, რომ გაიცნოს ეს რუსმა მკითხველმაც და ნუ არის ახლა ამაზე საუბარი, ალბათ ითარგმნება მალე ინგლისურადაც და უცხო ენაზეც და უცხოელებიც არის. ასე რომ ისტორიკოსების მიმართ საყვედური ნამდვილად არ არის სათქმელი, დაწერილი არის ყველაფერი, აღნიშნული არის. არა, ბატონო, პარალელურადაც ალბათ რა შეიძლება საქმეა, ჩვენ სხვა რამეებთან დაკავშირებითაც ასეთ საკითხების გადაწყვეტა ხდება საერთოდ სახელმწიფოებრივ დონეზე. სახელმწიფო უნდა იყოს ძალიან აქტიურად ჩაბმული და ნუ სამწუხაროდ ასეთი მხარდაჭერა ნაკლებად იყო ხოლმე რა. ეხლა ხო გეუბნებით ითარგმნა ეს ციგნი, სხვა შეიძლება პრობლემები გაჩნდა ამის თარგმნასთან დაკავშირებით, თარგმნასთან კი არა გამოცემასთან დაკავშირებითაც. ჩვენი მხრიდან? ჯერ ჩვენი მხრიდანაც გაჩნდა, მაგრამ მოგვარდა მე ეს პრობლემები. ჯერ რუსეთში უნდა დაბეჭდილიყო, მაგრამ ნუ იქ ვინც ამას თქვა რომ დაბეჭდა, მე არსებული ვითარების გამო შეეშინდა და უარი
ითქვა და შეაჩერეს ეს. ახაც რაღაცა გარკვეული პრობლემები შეიქმნა სხვადასხვა, მაგრამ მეორე დაიბეჭდა ბატონ იომარ გოგიაშვილი ძალიან დიდი ძალისხმევით მოხერხდა ეს რომ დაიბეჭდა ეს სიგნი რუსულად გამოვიდა და არსებობდა. ბატონ გიორგი, იწურება ჩვენი დრო უკვე მე რამდენად გით, მაგრამ მაინც გვინდა რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ჩვენი შეხვედრა. რა სიტყვით თქვათ მეუფე ისაიას ღვაწლზე ამ კუთხით, რამდენად მნიშვნელოვანია მისი იქ ყოფნა აი ამ ფორმით? მნიშვნელოვანია, ეს აუცილებელია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის აუცილებელი. ეკლესიამ უნდა აიღოს ეს ფუნქციები თავის ხელზე, ხო? აი ისიც მაინც ვიცით არა რომ ქრისტიანები არიან ოსები, ხო არა? და ამ გზით მაინც და ისიც ძალიან მნიშვნელოვანია რომ რუსეთის მართლმადიდებლური ეკლესია ვერ აღგვებს ამ ფარგლებს, არა? რომ ეს ვერ გამრო პოლიტიკურად თუ თქვათ ანგარიშს არ უწევენ არავის და ძალისმიერი მეთოდებით მოქმედებენ რელიგიური თვალსაზრისით, საეკლესიო თვალსაზრისით ეს შეჩერებულია ხო ეს პროცესი არა და რუსეთის მართლმადიდებლური ეკლესია უნდა თუ იძულებულია თუ როგორ არის ყოველ შემთხვევაში აღიარებს საქართველოს ეკლესიის იურისდიქციას იმ ფარგლებში რა ფარგლებში ის არის. საქართველოში 6 ტაძარში მე როგორც მაქვს ბატონ გიორგი ინფორმაცია 6 სხვადასხვა ტაძარში აღევლინება ახალგორის რეგიონში მის მიერ. რა თქმა უნდა მე ისაიას იქ მოღვაწეობა ნუ რა ვიცი გმირობის ტოლფასია რა ახლა ის მისი სიცოცხლე დგას საფრთხის ქვეშ ხო ყოველდღიურად იმიტომ რომ ვინ რას მოიმოქმედეს მის წინააღმდე კაცმა არ იცის და ეს ხოლმეები აუცილებელია რა და სხვადასხვა სხვა რეგიონებში სადაც ესეთი ეთნიკური პრობლემები ყოფილა თქვა ომამდე შეიძლება არ მისულა საქმე მაგრამ იქაც ეკლესიას შეუსრულებია თავისი როლი გვაქვს ჩვენ ამის მაგალითები და იქ თქვა დაპირისპირებული ადგილობრივი მაცხოვრებლების მოტრიალება ქართველებისგან სწორედ ეკლესიის მეშვეობით მოხდა. დიახ, ბატონ გიორგი, თქვენ მზადდებით ისტორიკოსი და ცხადია, არსებობს უამრავი მაგალითი და ბევრი ამის გახსენება შეიძლება საქართველოს ისტორიიდან. აი დღევანდელი გადმოსახედიდან რო ვიმსჯელოთ და შექმნილი სიტუაციიდან და რეალობიდან, თქვათ აი წარსულის მაგალითების გათვალისწინებით. არ არის მარტივად საქმე, ხო? მარტივად რომ იყოს, რამდენიმე დღის წინ საზღვარმა კიდევ გადაიქცია. ხო, უმძიმესი მდგომარეობა. აი რაში ხედავთ თქვენ, გიფიქრიათ ცხადია ამ თემაზე? როგორ გესახება, თქვათ აი მომავალი რა ფრთხილი ნაბიჯები უნდა იქნეს ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან გადადგმული რომ როგორც დავიწყეთ საუბარი დაუბრუნდეთ პირველ შეკითხვას რომ არ გვიწევდეს დღეს თანამედროვე ცივილიზებულ 21 საუკუნის სამყაროში მტკიცება იმისამ რომ ეს ტერიტორია ისტორიულად არის საქართველოსი. აა რაში ეცით საქმე ხა თამამდე ისტორიული თვალსაზრისით ამის დასაბუთება არ არის პრობლემა. თავარი პოლიტიკური საკითხის გადაწყვეტა. ცხადია. არა. ისტორიკოსები არც ერთი მხრიდან არ დაუბრუნდა როგორც გაირკვა ამ საკითხს. აი პოლიტიკურად ხა მე არა ვარ, არა პოლიტიკოსი ვარ, არ დიპლომატი, მაგრამ უახლესი ისტორია რასაც გვაჩვენებს, ხო 90-იან წლების დასაწყისში იყო ომი და ავიღოთ ის ვითარება რაც იყო 2003 წლამდე და ის ვითარება რაც არის დღეს, ხო? ხო ვისაუბრეთ ამაზე რა. და იმ დროს შევიდე ხო თუ გავიხსენებ თუ რაიმე საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი გავხდით ამ ასოცირების ხელშეკრულების გარდა, ყველაფერს მაშინ მოეწერა ხელი, ხო? არა? ესე იგი მოხერხდა რა რაღაცნაირად ამ საკითხის მოგვარება. და უნდა მოხერხდეს ისე რომ უნდა დალაპარაკება საჭირო რუსებთანაც და აფხაზებთანაც და ოსებთანაც. დიალოგი არის საჭირო. დიალოგის გარეშე არაფერი არ გამოვა. ილია ჭავჭავაძე ამბობს რომ ჩვენი თავი ჩვენადვე გვეყუდანესო, ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ პრობლემები ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, ამასაც ნიშნავს, ხო? სხვისი მეშვეობით პრობლემების გადაწყვეტა, ნუ ეს არის თუმცა საერთაშორისო მხარდაჭერა მაინც მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. გვაქვს უკვე რამდენი ხანი? გვაქვს რამდენი ხანი? სულ გვაქვს საერთაშორისო მხარდაჭერა, ხო? მაგრამ რა შედეგი? და ჩვენ თუ არ რეაქტიურეთ და ჩვენ თუ არ ვიმოქმედეთ, ვერ მივიღებთ შედეგს და ეს ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა განხორციელდეს. ერთ-ერთ იმაში გადაცემაში თქვენ ჩვენი უწმინდესის საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ილია მეორეზე მეც სიბრძნეს ნუ დავიჩემებთ, რა ნუ რავი.
როდესაც პატრიარქი ჩასული იყო მოსკოვში, უმაღლეს ხელისუფლებს შეხვდა მას პუტინს და მედვედევს, ხო? რატო უთხრა რომ მიცვალებულების გამოყვანა და პერევი დამებრუნდეთ, რატო უთხრა? და რატო სხვა რამეზე არ უთხრა? იმიტომ რომ იმ ეტაპზე სხვა რამე არ შეიძლებოდა და უარსეთყოდნენ, ისე და რა. აი ესე ამას რომ მიახცენ, მე მეორე ნაბიჯი უნდა გადადგა, მე მესამე ამას ყველაფერს თან დაფიქრებით უნდა თან ნელამდო და თან ჩქარა მოქმედება. მაგრამ რა უყო? რო ჩვენ საწინააღმდეგოდ მოქმედებს აქაც. ხო, აი მათ იმპერიულს ზრახვებს რა უყოთ ბატონო? ხო გეუბნებით, მათი იმპერიული ზრახვები 2003 წელსაც იგივე იყო ზუსტად რაც დღეს არის რა. მაგრამ მოხერხდა 90-იან წლებიდან 2003 წლამდე მდგომარეობის დალაგება იმდენად რომ რა შედარებაა დღევანდელთან. დიალოგის რეჟიმში დიპლომატიური მიდგომით ალბათ ჩვენ იმეც ვიტოვებთ რომ ტერიტორიული მთლიანობა აღდგება ამ ჯერაც ცხინვალის რეგიონზე საუბრობდით თუმცა ჩვენ აფხაზეთიც ძალიან გვტკივა და მოკლედ იმედი დავიტოვოთ რომ მალე ჩვენი ქვეყანა იქნება ერთიანი მთლიანი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, ჩვენთან მოგზანებისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი გიორგი 82 გვესაუბრებოდა.